ხდება დაგვა. აქ ოქროს ფოთლებს უშენობა დაგკრავს. შემოდგომის ფოთლებს ქარი სადღაც ფანტავს, მოატარებს ცხრა ზღვას და ვინიცის ხრამთავს. როგორ გავძლო, როგორ სიყვარულის ართქმა, ზივარ პარკში მარტო და პორტრეტებს ვხატავ. და არ ვიცი რატომ შენ არც ერთი არ გავს, ქარი ფოთლებს მაცლის, ქარი ფოთლებს მალავს. ახლა მინდა გითხრათ, რომ აქ არის ჩამოვაგებული წიგნები, ალბათ რომელთა სიმბოლური ფასი არის სრულიად ალბათ ხუთი ლარი, და მინდა რომ დარბაზი იყოს აქტიური, რომ შევიძინოთ ეს წიგნები გიორგის დასახმარებლად. მე ჩემთან შეგიძლიათ აიღოთ და შეგიძლიათ ყოლაბაში ჩააგდოთ და მე არ ვიცი ხა აუქციონები და რამე რომები მე არ ვიცი, მაგრამ მე ჩემ საკუთარ წიგს ვიყიდე 50 ლარად და ჩავაქვი ყუთში.